მოგესალმებით, მე ნინა ვარ. დღევანდელ ვიდეოში მინდა განვიხილო სლოვენიური ბრენდის გორენიეს კონდიციონერები, რომელიც გვაქვს სხვადასხვა ზომაში წარმოდგენილი და მისი სიმძლავრე მერყეობს 9000-დან 24000 BTU-მდე, რაც გულისხმობს იმას, რომ შეგიძლიათ კონდიციონერები შეარჩიოთ 30-დან 80 კვადრატამდე ფართზე. რაც შეეხება მის ფუნქციებს, ძირითადად კონდიციონერის შერჩევისას უნდა გაითვალისწინოთ მისი ძრავი. ამ კონკრეტული მოდელის შემთხვევაში გორენიეს ნებისმიერი კონდიციონერი მუშაობს ინვერტორულ ძრავზე, რაც გულისხმობს იმას, რომ არის მაქსიმალურად ეკონომიური ელექტროენერგიის მოხმარების მხრივ დაახლოებით 30-დან 35%-მდე. აქვს დაბალი ხმაურის დონე, მუშაობის დიდი რესურსი და ასევე ტემპერატურის დიაპაზონი. აქვს ხუთი ძირითადი რეჟიმი, ეს არის გაგრილება, გათბობა, ტენიანობის ამოშრობა, ვენტილაციის რეჟიმი და ასევე ავტომატური რეჟიმი. ასევე აქვს ღამის რეჟიმი. აღნიშნული რეჟიმის გააქტიურებისას შიდა ბლოკის ვენტილატორი გადაერთვება არაინტენსიური დაბერვის რეჟიმზე, რაც უზრუნველყოფს ხმაურის დაბალ დონეს, ხოლო ტემპერატურა ყოველ ერთ საათში იცვლება 1 გრადუსით 2 საათის განმავლობაში. გორენიეს კონდიციონერების ყველა მოდელს გააჩნია ახალი ფრეონი R32, რომელიც არ აზიანებს ოზონის შრეს. აქვე გეტყვით, რომ ჩემს მიერ განხილული მოდელების შეძენა შეგიძლიათ როგორც ელიტის ნებისმიერ ფილიალში, ასევე ონლაინ i.gz-ზე. დღეისათვის სულ ეს იყო, დროებით.